შეიძლება ერთი წუთით აპირებ წასვლას არჩევნებზე? არა. რატო? აზრი? ანუ არა აქვს აზრი ამ არჩევნებს? ის რომ უვიზო მიმოსვლა შეიძლება გაუქმონ საქართველოს, ეგ რას ნიშნავს თქვენთვის საქართველოსთვის, როგორ შეიცვლება ჩვენი ცხოვრება? ეკონომიურად გაუჭირდება რა, ბევრი ემიგრანტი ყავს, ხო? საზღვარგარეთ და თანხების შემოედინება, ხო? და ეკონომიურად გაუჭირდება ქვეყანას. ბევრი წასულია დედა, მამა და არჩენს, ხო, ოჯახებს. აღარ შემოვა, ვეღარ გავა სამუშაოდ. მე ევროპაში რო შევა ქვეყანა, ბევრი ინვესტიციები შემოვა, ხალხი დასაქმდება. რუსეთისკენ კიდო ეს საუკუნეების მანძილზე არ გაგვახარა ყოველთვის ჩაგრავნი. გეორგიევსკის ტრაქტატი რო ავიღოთ, როცა იძახიან ერთმორწმუნე ერი ვართ, ხო? შემოვიდა ეკლესიაში ჩააყენა ჯარი, გადაღება ხატები, გააკეთა ლაბორატორია, რატო უნდა გააკეთოს ამას? არ შეიძლება ასე, ხო? ორი პატრიარქი დაგვიხრიტა, ილია ჭავჭავაძე მოგვიწრა. ოცნების თავრობას როგორ გითხრათ, ახლა სანამ მათ არიან, კარგად იყვნენ და მათ შემდეგ ბოდიში და დედაცტირებია საქართველოს, ასე უყურებენ მაგენი რა. თავარია მათი ოჯახები კომფორტში ცხოვრობდნენ, ასე იყო რა, მეტი არაფერი არ უნდათ მაგას. საკუთარი სარგებელი. ევროპული გზა რატომ არის გადარჩენის გზა? რას ცulis ევროპული არჩევანი? და რატომ არის მნიშვნელოვანი ეს სასწავლო მნიშვნელოვანი ჩვენთვის? არის დღეს 27 სახელმწიფო ქვეყანა. ჯერ არასდროს არ ყოფილა ერთმანეთში ომი. ეს ერთი. მერე აი ავიღოთ პრიბალტიკის სამი ქვეყანა, დანია, რამოდენიმეჯერ გაიზარდა მათი ქვეყნის ბიუჯეტი, ხო? და ეკონომიაც წავიდა წინ. შეიძლება ახლა ამ მიტინგებმა რაღაცა გააკეთეს, არ ვიცი რა, როგორ იქნება. ქუჩაში უფრო მიიღება გადაწყვეტილება აქციებით პოლიტიკური სიტუაცია. ერთ თუ მოხდა, რატომაც მეორედ არ მოხდება. სხვა გზა არ არის. ერთადერთი რაც არ შეიძლება ახლა ძალით მაგალითად ბომბა, იარაღი ასე შევარდნა და ამის მომხრე ნამდვილად არა ვარ, მაგრამ ქუჩაში მშვიდობიანი აქციებით ყოველთვის აქვს აზრი.